კაი გამარჯობა. მე პირამიდა ვარ, უფრო სწორად მე გიორგი ლიპარიშვილი ვარ, მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკეობა. ვიდეოს დრო, რაღაც აქტივობის ჩაწერის, ჩვენი გადაცემის, რომელიც ნახვათ შეგიძლიათ YouTube-ზე ან TikTok-ზე, მარტივად გიორგი ლიპარიშვილი, ყოველ პარასკევს აღამოს 9 საათზე. ეს კი პირამიდაა, მართალია, პატარა პირამიდა, მაკეტი, მაგრამ დღეს პირამიდას არ გავაკეთებთ. მაგრამ პირამიდასაც გავაკეთებთ. მოკლედ დღეს გვექნება გუნების თამაში, ამიტომ გთხოვთ, რომ თავი გონება გაახუროთ კარგად. გონება ბურთივით არის თან, თამაში უყარს და ამისთვის დაგჭირდებათ რამე მარკერი, ფანქარი, კალამი, რაც გაქვთ ახლოს და ფურცელი. ცარიელი ქათქათა ფურცელი, რომელსაც დავიწყებთ მუშაობას. ესე უნდა გავაკეთოთ, რომ სიტყვები გაიხსენეთ ყველაზე პატარა სიტყვა, რომელია ქართულში. აბა, რამდენიმე? ახეთ უკან მინიშნებასაც ხედავთ. ხედავთ? ერთ-ერთი, ხო? აბა რა, ცა მაგალითად, ხო? ცა. და ეს სიტყვები ნელ-ნელა დავამატოთ, აი როგორ კრაჭუნებს ჩემი მარკერი ფურცელზე. ხო, შემდეგი სიტყვა იქნება 300-ი, შემდეგი 4, 5, 6, 7 და ესე მიყევით ნელ-ნელა. და ნახოთ რამდენი სიტყვა გამოგივათ. შეგიძლიათ დასათვლელად გონებასთან დასახმარებელ თითებს გამოიყენოთ, როგორც საუკეთესო მთვლელები ერთ-ერთი და დამხმარეები, ყოველთვის ჩვენს გორჩი რო არიან. და დავიწყოთ დათვლა და ნახოთ როგორი პირამიდასავით სიტყვა გამოგვივა. თუ პირველი ცა არის, მეორე იქნება მზე, მაგალითად ჩემთვის, მესამე ქარი იყოს და ასე შემდეგ. თუ ამ პირამიდა სიტყვებში თქვენ კიდევ რამე ლექსან მოთხრობას გაერთიანებთ, სულ მთლად მაგარი იქნება. გაჩვენებთ მე ჩემ ნიმუშს როგორი გამომივიდა. პირველი სიტყვა არის 200-ი, ქართულში ყველაზე პატარა სიტყვა 200-ისგან შედგება, მაგალითად ცა როგორიც არის, მაგრამ ნახეთ ხო თითქოს პატარა სიტყვა, მაგრამ რამხელაა ცა რა. ამიტომ ამ აქტივობით შეგვიძლია დაკვირვებაც ვისწავლოთ, რომ ზოგჯერ პატარა არ ნიშნავს პატარას, ხო? ნახეთ, პირველი არის ცა, მეორე იყო მზე, ქარი, წვიმა, თვარე, ღრუბელი, სიყვარული, საქართველო, თავისუფლება, მოსავლებელი და ბოლოს ლიპარასკეობა. 13-ამდე ავედი მე. აბა თქვენ ცადეთ რამდენი ასოიანი სიტყვები გამოგივათ ყველაზე დიდი. თანმიმდევრობა არ დაგავიწყეთ და თქვენი პირამიდა ააკეთეთ. ეს ქართულის გაკვეთილების ერთ-ერთი პატარა აქტივობა იყოს, გონების საბარჯიშო ქართულის გაკვეთილებისთვის და კიდევ ერთს გაჩვენებთ. ნახეთ, ერთ-ერთი ქართველი პოეტი, შესანიშნავი გამორჩეული და საოცრად სიტყვების მომთვინიერებელი, ვახტანგ ჯავახაძე თავის ერთ-ერთ ლექს პირამიდას არქმევს და პირამიდის პრინციპით წერს. ვახტანგ ჯავახაძეს თან უნდოდა თურმე რომ ან მხატვარი ყოფილიყო, ან პოეტი და მე ორივე ერთად გამოვიდა მგონი, თუ იმიტომ რომ როცა ისე მხატვრულად ლამაზად წერ, ორივე ხარ ჩემი ასლი და თან ნახატი გამოვიდა, თან ლექსიც. დაგიკითხოთ? მოდი ნახოთ როგორია. აბა შენე პირამიდა, დიდზე დიდი პირამიდა. ახლა ვეღარ გამოვდივარ პირამიდის სპირალიდან. რადმინდოდა პირამიდა, დიდზე დიდი პირამიდა? შუა კედელს ვეჯახები, მე კი განაპირამიდა. მზეო, დედამიწასავით, გაანათე პირამიდა. გზამასავლე შენთან მოვალ დიდი შესაწირავითა, ვისაც უნდა იმას ქონდეს დიდზე დიდი პირამიდა. აღარ მინდა უკვდავება, აღარც პირამიდა მინდა. აი ესე დამთავრდა ვახტანგ ჯავახაძის ლექსი პირამიდა და ჩვენი აქტივობაც ქართულის გაკვეთილებში ლიპარასკეობას პირამიდა. სიტყვების პირამიდა. მე შემდეგ ლიპარასკეობამდე გემშვიდობებით. აბა, მალე შევხვდებით. გონება ათამაშეთ და თქვენც ითამაშეთ. დიდი მადლობა. ნახვამდის.